რა არის გირაო? გირაო აკვეთი ღონისძიების ერთ-ერთი სახეობაა. სავარაუდო დამნაშავის დაკავებიდან მაქსიმუმ 72 საათში სასამართლომ უნდა განიხილოს თუ რა ღონისძიება უნდა იქნას გამოყენებული, რათა ბრალდებულმა თავი არ აარიდო სასამართლოში გამოცხადებას. აღიკვეთოს მისი შემდგომი დანაშაულებრივი საქმიანობა. უზრუნველყოფილი იქნეს განაჩენი სახსრულება. გირაოს გარდა სასამართლომ შეიძლება გამოიყენოს შეთანხმება გაუცვლელობისა და სათანადო ქცევის შესახებ. პირადი თავდებობა, სამხედრო მოსამსახურის ქცევისადმი სარგლობის მოთვაყურეობა ან პატიმრობა. პატიმრობა აღკვეთი ღონისძიების ყველაზე მკაცრი სახეობაა და პროკურორი ვალდებულია დაასაბუთოს. სხვა, ნაკლებად მკაცრი ღონისძიების მიზანშეუწყლობა. სასამართლო უნდა დარწმუნდეს, რომ მართვსაჯულება ბრალდებულის იზოლაციის გარეშე სათანადოდ ვერ განხორციელდება. გირაოდ შეიძლება გამოყენებული იქნას როგორც ფულადი თანხა, ასევე უძრავი ქონება. ფული თავსდება აღსრულების ეროვნული ბიუროს ანგარიშზე, ხოლო უძრავ ქონებას ედება ყადაღა, რათა უზრუნველყოფილი იქნეს ბრალდებულის სათანადო ქცევა. გირაოს თანხას საზღვროს მოსამართლე, მაგრამ არ შეიძლება იყოს 1000 ლარზე ნაკლები. თუ ბრალდებულმა დაარღვია პირობა ან კანონი, გირაო შეიძლება უფრო მკაცრი ღონისძიებით შეიცვალოს. გირაოს სახით შეტანილი ფულადი თანხა გადაირიცხება სახელმწიფო ბიუჯეტში, ხოლო უძრავი ქონება კი ფულის ამოღების მიზნით გაიყიდება. ჩემი კლიენტები ხშირად მეკითხებიან, რა განსხვავებაა გირაოსა და ჯარიმას შორის. დაიმახსოვრეთ. თუ ბრალდებული ზუსტად და კეთილსინდისიერად ასრულებდა ნაკის ვალდებულებას, გირაო შემტანს უკან უბრუნდება, ხოლო ჯარიმა სასჯელის სახეა და ის არ ბრუნდება. ვახტანგ მაჭავარიანის იურიდიული ოფისი. ტელეფონი 2-90-45-10. ვებგვერდი vmlawoffice.gr